Panaskertelis kuchis 18 numărshi mitsis natsili chamoishala ik korpusis mshenebloba mimdinareobs. Sabedinierod aravinda araperi dashaebula rogorc adglobriobi qobian mitsis chamoshla zlieri tsumis shemdeg daitqo. Isini korpusis mshenebobas aprotesteben. Tsotakhnis zin adgilze arsebul vitarebas garemos datsvis ministri da geologebi gaetsnen. Mati informatsiit saganqasho araperia. Intensivuri nalekis moslis fonze gamochda qelgan რომ არ შეიძლება გეოლოგები სამსახურის მოთხოვნების იგნორირება, არ შეიძლება არქიტექტურული და მშენებლობის ნორმების იგნორირება, არ შეიძლება თვითნებური სანაყაროების მოწყობა. Ამ ყველაფერს უნდა მკაცრი კონტროლი.